ევროკავშირის სპეციალურმა წარმომადგენელმა სამხრეთ კავკასიაში და ჟენევის საერთაშორისო დისკუსიების თანათავმჯდომარემ ჰერბერტ ზალბერმა თანამდებობა ოფიციალურად დატოვა. ეჭვები, რომ ევროკავშირის სპეციალური წარმომადგენელი მანდატს ვადაზე ადრე დატოვებდა, მას შემდეგ გაჩნდა, რაც მაისში ცხინვალში ვიზიტისას ზალბერმა დე-ფაქტო პრეზიდენტს ეგრეთ წოდებულ არჩევნებში გამარჯვება მიულოცა. ამას კი ოფიციალური თბილისის პროტესტი მოჰყვა. ზალბერის მანდატის ვადაზე ადრე დასრულებას მიესალმება ქართული მხარე და ცხინვალის ეგრეთ წოდებული პრეზიდენტისთვის მიულოცვას მის პირად შეცდომა. ის რაც მოხდა ამ შეხვედრის დაწყების დროს, ეს წამოცდენა, ეს რეპლიკა, ეს ბუნებრივია არ ჯდება იმ ხაზში, რომელიც აქვს ევროკავშირს ჩვენს ტერიტორიულ მთლიანობასთან და ჩვენს ტერიტორიაზე კონფლიქტებთან დაკავშირებით. სწორედ ამიტომ უწოდებ ამას მის პირად შეცდომას. ეს არ იყო ევროკავშირის პოზიციის გამომხატველი განცხადება. ბატონი ჰერბერტ ზალბერი, რომელიც გახლდა აქამდე ევროკავშირის წარმომადგენელი სამხრეთ კავკასიის კონფლიქტების კუთხით, ტოვებს თანამდებობას, ის იწყებს ახალ კარიერას, ასე ვთქვათ, უბრუნდება გერმანიის საგარეო სამსახურს და იქნება გერმანიის ელჩი ევროპის ერთ-ერთ ქვეყანაში. ეს არის ბოლო გადაწყვეტა.